მეგობრებო, ფართორი და გაიხსნა ძლივს და შევდივართ ხალხო, რო არ დავაგვიანოთ, არა ნუც. და თუ პირველი მოგეწონათ, დალაიქეთ და გამოგვიწერეთ. კაი ხალხო, ახლა დავჯდეთ, კინაღამ გადაუფრინდი. ხალხო, ჩვენ ორი ბილეთი გქონდა, ჩვენ ორნი ვჯდებით. აი, მოდი, აი აქ. უფ, შენ მაგარი ხარ. კაი, ოღონ როგორ დავჯდეთ? ეს როგორ დავგავთიშო? უბრალოდ დაჯექნა. გარიფუჭდა რა ტელეფონი და როგორ გამოვთვეს ჯანდაბა რაღაცა. ხომას ვაიმე. ხო მიშველეთ გთხოვთ. ვაიმე, ცილის. გოგო სად ხარ? შენ მასე. აა. მე მეთქი სად გაქრა ხალხო? ხალხო ვეღარ ვხვდანო. ეს ხარ გამარჯობა. რა კაია. ელო. ხალხო აქ იყურეთ ხალხო, ესე გავწევ კამერას, ნახოთ. ფრინდებით. გოგო. გოგო. ძალიან მაგარი შეგრძნება. ხო, მართლა. არ მართლა. მართლა როგორ შეგიარა? მართლა. ბარბარა. ხო. პანჯერაში ვერ ვფურები კარგად რომ აზიხარ. რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს ახლა. ხო, მე. გეგონება რომ რაღაც უნდა მოხდეს. ფეხები რაღაცნაირად მაქვს და რადგან მომწონს. მალე ჩავალ. მივედით გოგო! მივედით? ოითა ასე მალე როგორ? ტოკიოში, კაი, ვითომ მეორე დღეა. მოგეცრავათ ტოკიოში მიხვედით. კარგად, ნახვამდის, კარგ დღეს ისრულებთ. გოგო, მოვედით. მოვედით? გეგონება ორი წამიც კი არ გასულა. ვაიმე, ყურები მტკივა, ყურები. ჟუვაჭკა დაგერაჭე. მე ძალიან მიყვარს საზამთროსი და ნესვის. მე საზამთროსი მიყვარს. ო, ბაბელგამის მოგინა ყველა ერთად და კიდევ მენთოლი გავსინჯოთ. ნახე რა მხაზე გავფერე. ჩამოვედით? გოგო! არა, არ მჯერა. წამოდი მალე. ვაიმე, კინაღამ მოდი აქ. სხვა მხრიდან ჩამოვხვტი. თავიდან ვიქნა. წამო გოგო. ტოკიო! ტოკიო! ხალხო, ფართს სანს გადავიღებთ, როცა უკვე სასტუმროში ვიქნებით და რაღაცები იმედია იქნება. კარგი.